¡Ay, se asparta! ¡Ping! ¡Tan! ¡Ping! ¡Wow! ¡Oh! ZDBANDA! Moges a mi bitmo, let's get ready, and we have creative destruction is Tamash. Moglet. Dres Melfly, patara imas chamitarebs master class da tan masavlis ra rogor xteba. Bichebi, romichodit nenela moixodeba TMG-ts daitrebs zalyan magars kinebs da openingebits moixodeba iseti rom ravi ai. Yey. Tamashi chatsera visats mogindebat aghzerashia linki mobile-ze chegizlat chaitserot computer-zets nu Steam-ze da tavisi site-idan chegizlat gadmotsera. Me da Melfly-m gadavtsqitet ro vitamashot duo squad-ebi, anu orni miknebit 4-is tsina agbde. Holy moly. Zalyan unda aghnishnot. Ki, kartole berni tamashobmen svat shoris. Sadme bolsh. Ai ak. Ak davai, davai da. Davai shvit. Chafti, ase male? კი 1000 მეტრზე რომ მივახლოდები უკვე ჩადე ხოლმე. აა, ოკეი. ხედავთ, ხედავთ, დაიწყო უკვე თავისი მასტერ კლასები 1000 მეტრზე ხტები ხოლმე. კაი. აა, აი აქ ქვემოთ სახლზე ვდები მე, აი იმენა. აი, დავჭი, დაგ დავჭი, ჩემთან მომდი, ჩემთან. ოკეი, ოკეი, კამი, კამი, კამი. იმენა დიდ სახლზე? ოკეი, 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 თუ მოვახწია. კი, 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 კი. ჩოლობრო, ჩოლობრო. სნაიპერი მაქვს? ოპა. მოყევი, სნაიპერი რო იყავ ის ამბავი. კი, არ ვიყავი, ვარ ხო. აი, შო, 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 შო. ეი. რაზმარი გავაძრე ნახე? მოდი. არა, არა, აშკარად, აშკარად რაც მაქვს ჯობია, დაიკიდე. დაივიწყე, დაივიწყე. ბიჭო, შენ გოგო პერსონაჟი ყავს? აა, კი. აა, არიგენი ჩემი. ე, აქ აუთ. აბა. აუ, გააძრე, ბაზარი არა, მომე. ჯან კაცეშობეტო. აბა. სად არის, სად არის? აუ, აირში მოხსნა ჯიგარ. დაიცემ იმიში დავაფინიშო. სად არის? მედი. ვაშტაპ, ბოი. ჩვენ გარ დაუბრიდა. მოიცად ხარ ზმანი მინდა. მოდი ზემოთ ვარ, ზემოთ. მოგრა იარაღები გავაძრეთ. მოიცა? მოიცა, მოიცა. აი მე ხო არ გადაო. ეს ჩემია ხო, კაი. ეგ არის. ყველაფერი მაქვს? ეხ. ოპა, ხო არ გადავ. დავაი, შენ ჩემი ზმანი ჩაიც. ე და პერსონალურ არ გაგიცვლეს. მოიცა? სიცივის, ესე სიცივის. აა, ბაზარი არა, ბაზარი არა, გასაგებია. სნაიპერი აქ გადმოვდო, ესეც აქ გადმოვდო. ეს ერთიანზე იყოს და წავედით. ოპ, SMG ხო არ გადაო. უი, ბილდი, ბილდი, მოიცა, მატერიალები არ მაქვს. გავბილდოთ. ბიჭო, მოიცა, ედიტი, აი. ედიტი, აი, Fortnite-ის სავით არ არის. ეს უნდა დავაწვე. ცოტა სხვანაირია. მე, არა, მოიცა, Rampy F და მე E, ხო? არა. აი, შო. ეგ არის. გასაგებია, გასაგებია. ასე ნელა დაუმღამებ უფრო ხშირად რომ ვითამაშებ, it will be easy. მოიცა ის გავაძრე, დათვი, დათვი. პარალელურად ბიჭებო, ვისაც არ გაქვს კაი კომპიუტერი, შეგიძლიათ ჩაიწეროთ ეს თამაში. აი. ხო, აი, ძალიან, ძალიან ისეთი არის. ცოტა თიმოგი კლავს რა, ცოტა. ხო, სუეჩი აი ყველა ყველა კომპიუტერს გაგი, ყველა კომპიუტერზე გაქაჩავს აი. რაც კიდე იყოს, ოპ, ამას მე ავიღებ თუ არ გეწინება. არა, არა, არა. ერთი ფამფი მინდა ეხა ერთად ერთი. ბიჭო, არც ფამფი, აი მე ახსენე ფამფი, აი ეს არის ფამფიზე. ამას ხელს როგორ მოუკიდებდო? Coming, ვანგრევ. ჩამოგცანდი, ჩამოგცანდი. სად? აბა, აა, აი მენა ბახსენე და გაჩდა, ხო? დაიცა, აი ესეც აუ. ბიჭო, ეს რაღაც ხვანაირი არაღია ეს. რაღაც ისა. აი ეს. ეგ როგორი მომენტია, იცი? ბოლომდე არ უნდა მიყვანო რა, ის ხაზე, თორე გადატენს. ნენელა უნდა ისრო, ნენელა და აა, და წვეები არის, არიცლება თუ რა პონტია? ოპ, აქ ჩესტია რაღაცა. ანუ თავარია რაციონალურად გამოიყენო. კაცია? არა. კაცია? კი. სად, აბა? მაიყო, სროლის ხმა იყო 350. აბა დამანახე. ეგრე გრადაზე. აი, ხედავ, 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 ხედავ. -8 ორჯერ. ცოტა საკლებს ეს. ოპა, საღო. კაცია. სად? სადღაც ენისკენ რა. მანდ კაილოთია. ნახოთ, აკ ემი. მოიცა იმ კაცთან ჩავალ. რა არის? MGL. Grenade Launcher-ის, ხო? Grenade Launcher. Grenade Launcher. ოპ, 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 აი. დაბრიდე? შენ დაბრიდე? არა, შენ დაბრიდე. ვა, საღო, წინ არ დამიწერა და მაგიტო. სად იყო ტიპი შემძვრალი?
ჰე, პირველი კილი ბიჭობა. ოპ, ამის ლუთი ზემოთ გაიჩით. მოიცა ამის ლუთი ვერ ავიღე. მაგ ძალიან მაგარი რაღაც. აბა. ძალიან მაგარი რაღაც მაგ თმაც ისე. ეს ამოვიღო. ეს ამოვიღოთ. აბა, სათხარ. აქ შილდები ხო არის? აქ შილდები. ვე აი. აი ეს აი აქ არის შილდები. კამი. და აი ეს მო. ოპა, ოპა. ამით ვინმე თუ არ გავასაღე, ისე არ გამოვა. მოიცა მეჯიკ ბოქსი რა პონტია. ეს შილდები გეტენება მაგაში შიგნით რა. აა, ბაზარი არა, ეს ჯობია წამოვიღო. ოპა. კი. ეს შენ დააგდე ხო? დიახტეხტე. ეგრევე ჰედშოტი. დგსგ. აუ, ერთი სნაიპერით გამასაღებინე ვინმეს თუ დაინახავ, არ მოკლა. ოკეი. ოპ, ის ლანჩპედი ავიღე ხო, მგონი? ოპა, AK მომი აქ. შოტგანი არ არის წესი ერთი და. ეარჯობ, სად მოდის? აბა, აი ეს არის ყვითელი? ჰმმ. ოკეი, წამო. წამო, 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 წამო მაშინ გადავიდეთ. Let's go. ხო. ზონაში ვარ. მოდი, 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 მოდი. კი, მალე პაც წავდებ. რამდენს ხარჯავს თვითონ დადებაზე? 10, მაგრამ custom rooms რო შევქმნით, ან server-ს რო შევქმნით. იქ შეგვიძლია დავაყენოთ. შეგვიძლია დავაყენოთ 2-იანი და აყენოთ 5-იანი. აა, გადაო. შეგვიძლია ზონას სიჭკარე მოუმატო. ასწორებს. ეხლა სუსუ ზემოთაც ე კამერა და maximum-ს რო მიაღწევ. დააჭერე space-ს რომ გახსნა glider. ე, რა ვქენი? მე მგონი გადმოვედი. არა, ვზივარ. ვერ გადმოხდი? აა, აი space-ი ბაზარი არაა, всё. და გახსენ. Space, ეგ არის. მოვდივარ. აი, ეს არა drop-ია. აქეთ. აკე, როპია. წითელი ხო? ეგ ეგ ვერ დავინახე, ხო? ეგეს როპი არის და სად დაინახე საუბრი მენა? რაღაც თითქოს ჩაპინული ვიტი ხო, ზემოთ ხაზი ჩანდა. ანუ ხო, ეგ ასე, მაგრამ მე რუკაზე ვერ დავინახე. ისეს ვერ დავინახე. ვაი, მე ეს ხო შენ გული გამისკდა. ეს კაია ხო, აშკარად ისმდებას რა. მე ეს არ მევასება დიდეთ მანდ. დავინახე. რა ვიცი, მაგრამ ეს სნაიპერი ხوارჯობია. მოდი ამას წამოვიღებ ისე. სად იქნება ხალხი? ხალხი იქნება იანკეთკენ. რამდენი კილი გაქვს? 3. მე 1. ერთს. ბურარი, მოიცა ისინია იმოუთები? კვები, კი, კი, კი. ეე, ხო არ გადაო, მოდი. მოიცა რა, მოიცა რა ზემიყენია ცოტა, მოიცა და ოპა, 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 ერთი, ორი. წამო. ფუია მაქსიკვას არ მახსოვს. კაცია მოკალი. სად, სად, სად. ვა, ვა, ვა. არა ეს ბოტია, ბოტია, ბოტია. დაიცა ჩუ, არ არის ბოტი, აცა მაცადე. არ არის ბოტი, არა, ძალიან მაგარი მოთამაშია, ბრო, ვიცი. ოპა, სახე გავაზრე, ბიჭო. კიდე, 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 ბიჭო, კიდე მოთამაშია, ვაი. სად, სად, სად. სად, სად. წინ, წინ, აი, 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 ჩემ. დამაცა, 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 დამაცა. ტრუსი, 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 ვაი, ძალიან მაგარი. აუ, რას ბილდავს მიმიშვი? დაიცა სპარტა! პინ! დან! პინ! ვა! ო მაი გად, არა ბიჭო, ამას ისე მეთამაშა. წლის მოკა, მოვდივარ, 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 მოვდივარ. მიმიშვი, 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 სად არის? სად არის სპარტა? მანდარი, მანდარი, სპარტა! პინ! მწვანე შოტგანი აქვს? კი, კი, მწვანე ფამფია. მოდი აქ. აი, შენ უნდა გამოიძახო, მოდი. სად ამას? როგორ დავდი? ვერ ვდე. ვაიმე, ვაიმე. მიმიშვი, მიმიშვი. პენგ. მიდი, მიდი, შენ, შენ. ვა! დავაგდე ეს შოპელ კატა. და ის შეგიძლია რა ქვია, გამოიძახო. ისვენ, ისვენ, კიდე ისვენ მგონი. დროპი რითი გამო საწავიღე ის რაღაცა. აი ეს. აჰა, დაგიგდებ და შენ გამოიძახი, აბა. არა, ტიპები ვათრიე, ხო არ გადავ, ჩემია ეს თამაში. რა რამხელა ეგ შენი იყო თო? აბა, აბა. სად არის? სად არის პედი? მოგინიშნე. აი ხო, ბაზარი არა. მე წინ გელოდებით ხელგაშრელი. აა, ეხა ზონაში ვარ, მაკლდება. ხო არ გადაო, ვარ ვიცოდე. რამდენი კილი გაქვს? აი, ხო არ გადაო, შენ ხარ ეს? მე ვისვრი ხო. არა, თუ ხედავ რომ შენ ხარ და მეთქი ვინმე ისვრის? ის რა ქვია? ვაი, არის ტროლინგი. რა, მე ცოტა ეს გამოვიძახოთ რა. რა, რა, რა. ტროპი? ზონა არ მოდის ეხა, თუ არა, ჯერ არ მოდის. მოგააძრე. ტროპი დაიდოს. რამე კაი ამოვიდეს რა. 12 კაცი დარჩა, ისე მოვიგებთ. ე, ბიჭო. ო, რა ბანძი ფიზიკა აქვს მაგ მხრივ თამაშსა. იმე ჩაგდება როგორ ეს ამოდის კაცი. და შენ უნდა გახსნა ეს. ეს შენ უნდა მეხიც ვერ. ოკეი. ო, ეს კაია ხო? კი, ეს მაგარი თემაა. ეს რაღაა? ეს როგორი? Scope Day არის თემა არის. მოიცა, აი შილდი გავიკეთო.
ბიჭო, რამდენი ქართველია იმენა? დაბრიდე ვინმე? კი. საკაიფო დემიჯი აქვს ამას. აი იქ ფაითები იყო, შეხედი გთხო. აი გურა. გარია ნერვიულდი იმენა ჩემი კაცო. ო, ანუ ვიღაცა კარგი მოთამაშია, ხო? კარგი, ერთი რაღაც უნდა განახო. აი ეს არის მანქანა. შეხედე? What? მოხედე აქეთ განა. რომ ხედავთ, ეს პროსტა გეტყვი. ეს პროსტა თავისი თმიდის წინ და წინა შეხვდება ანგრევს ყველაფერს. რა მეტი არაფერი ვაფშე. ო. აი ეგ ვიცი, ხო, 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 ეგ მაგარი არის. აი, გაბილ დანახე. ჩამოუნგრია. სადა, სადა? ე ხო არ გადავ. დავაი, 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 დავაი. ეგ იმენა თავს დავდებ რომ მოთამაშია. საწავიდა. ამო, ჩამოფრინდა რაღაცით. ჩამოფრინდა თუ? აი, ეგ ხედ. ხო, მე ხედავ. რა მაგარი ვოლები აქ. მაგ ვახ, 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 ვიღაცამ გამადო. ვა, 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 ვა. ძალიან მოწადე ამათი მინა. ვიჰილები. საიდან მესვრის მე ვერ წავ. აუ არ მინდა რომ მომკლან. მოგინიშნე ერთი აქ არის და მეორე აქა. აი იმას ვეცდები რომ გაბუზომო სნაიპერი. სტაფილოს პერს ხო ხედავ? ხო ხო ხო. ეგრაც სპერი, ეგრაც. თამან გამყავი თავი შეშობელ ძაღლო. ვაუ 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 ვაუ, კარგად თამაშობენ. ჩამოვიდა ის. აუ სნაიპერს გვერდზე მიაქვს ცოტათი. აი, უნდა გადმოვიწიო მე მასალებს ცოტა და ჩაპირდეთ. ოჰ, ხამათი. მე ჩამომგრია ტრანსპორტო. ნაის აიდია. მოიცა ეს გრენეიდები რომ აქვს 7-იანზე. ჩამოხდა პროპელერი, შეძაღლო. დაგვერხა. აუ ზონაში მოვყავე, არა. ვაფშე, მანცადი კაც ამათი. მე ჩემთვის ყნარად აქეთ როგორ. ვარ გაურა. ვა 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 ვა. მოდი თაქ თქვენი. ურაშავ. არა, მაგრამ ურაშავ, ლურჯანს ურაშავ, ბრო, პროპერ. მოიცა? სად არის, სად არის? მინუს 29. დავნოკე, დავნოკე, მოუკალი. მანდრო კაცი ყავდა მოუკალი. გესმის? მე კიდე ერთია, კი. მოიცა? მატერიალი არ მაქვს, დუდ, მატერიალი არ აქვს. მატერიალი 200 მაქვს. ეგ ტიპი დააფინიშე. აი იცი სად არის? აი აქ. ყველი აი აქ ძალიან ბოტია, დედოსピცა ვარ, ძალიან ბოტია, მოკლავ, მიდი. შიგნით არის, შიგნით არის, ძალიან ერთი დარტყმა. იარი, იარი. იარი მქონდა. არა, SMG-ით გავუსვა, SMG. SMG-ით გავუსვა, მე სამი. მოიცა, მოიცა, აქ არ არის? სამი ანუ ბოტია. საწავიდა. კი, კი, კი. აი მანდ არის ის, ხუჩი ძაღახენი, ძაღახენი, მიდი. ხატაო! რამდენი HP იყო? ძალიან ცოტა. ერთი წვით როგორ მომკლა? არ ვიცი, მაგრამ საერთოდ ფამფი და არ ვერ დავინა. AK-ით მომკლა. დაიკიდან. ოკეი, მოკლეთ. მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ პირველი ვიდეო და იმედი მაქვს რომ მე შემდეგში უკეთესად და უკეთესად ვითამაშებ, უკეთესი, უკეთესი. უკეთესი, უკეთესი. ხო და არ დაგავიწყეს რომ დატოვოთ ლაიკი, აი წყვიტეთ ლაიკს რომ დააჭერთ, ეგრევე ლურჯდება ის ლაიკის ის ლოგო რა. თუ არ გჯერათ ნახეთ, არა პრობლემა. Melfly Hope-ის არქივის ლინკი, რა თქმა უნდა, აღწერაში პირველივე ხაზზე იქნება და გადადით აუცილებლად ნახეთ Melfly-ის ვიდეოები, იმიტომ რომ ძირითადად creative destruction steps და გარკვეულია ყველაფერში, ასე რომ ასე რომ, რავი. კარგად და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში და შემდეგ ვიდეო რაც შეიძლება მალე გამოვა, რაც მეტი ლაიქები ექნება ამ ვიდეოს.